Medi Gokstrom, ეს შეხედვა მნიშვნელოვანი საინფორმაციო ხასიათის ჩვენ შევეცდებით, რომ როგორც საზოგადოების კომიტეტის წევრებს გავასწრებთ არსებული ვითარება და ინტეგრაციის პროცესებში, ის მოლოდინები, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს ჩვენი შემდგომ ეტაპზე გადასვლას, და რაც მთავარია, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, სად ვართ, რა პრობლემები გვაქვს, რა მიმართულებით მივდივართ და რა არის საჭირო ამისთვის. ამიტომ ეს იქნება პირველი ამგვარი შეხვედრა და მინდა დაგარწმუნოთ და გითხრათ, ვინაიდან თქვენ იქნებით ამ ყველაფრის თანამონაწილენი, რომ ეს არ იქნება ბოლო შეხვედრა, ჩვენ გვექნება შეხვედრა ბატონ ბეხუსთან კიდევ ბევრჯერ, მაგრამ ასევე გაიმართება მოსმენები საქართველო ევროკავშირის ურთიერთობებზე, საქართველო რეგიონი, საქართველო თურქეთი, ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენი კომიტეტი და ჩვენი კოლეგები სხვა კომიტეტებიდან იქნებიან ძალიან აქტიურად ჩართულები ამ პროცესებში. ამიტომ ახლა ახალ ჩვენს ნომერს ვუწევთ. We've been invited by Mr. Japaridze in the new parliament to provide a briefing and a discussion on the NATO-Georgia relationship. Since the new government has been in place, we've had numbers of meetings with all new government officials, and of course we still meet with now the majority and minority officials that are in parliament. And this briefing is part of a process to explain to particularly the new parliament members what the NATO-Georgia relationship consists of, how it functions, what the objectives are, and to provide them a basic an update on the integration process and how important it is for our bilateral relationship.